პოლიტიკურად აქტიური და რასთან ასოცირდება თქვენთვის პოლიტიკა? ვეჩქარება. პოლიტიკურად აქტიური და რასთან ასოცირდება შენთვის პოლიტიკა? პოლიტიკა არის უფრო ჩხუბი, კამათი და არ მინდა რა პოლიტიკაზე საუბარი. რა არის თქვენთვის პოლიტიკა? ხათო არა პოლიტიკურად აქტიურები და რასთან ასოცირდება თქვენთვის პოლიტიკა? პოლიტიკის სიხშირე ბავშვები ვართ. Ეკოლად აქტიური და რასთან ასოცირდება შენთვის პოლიტიკა? აქტიური როგორც ასეთი ნაკლებია, მაგრამ პოლიტიკა ალბათ ხალხის სიძლიერესა, ხო, რაც უფრო აქტიურია პოლიტიკა დადებითად, უფრო კარგია ხალხისთვის. ეკოლად აქტიური და აი რასთან ასოცირდება შენთვის პოლიტიკა? არა, მაგასაც ხუში არ ვარ, აქტიური და ინტერესები მაგრამ პოლიტიკურად. აა, რასთან ასოცირდება შენთვის პოლიტიკა? პოლიტიკა არ ვიცი, ახლა როგორ გეტყვი. შენთვის უკვე ეს გაგუბარი თემა, ანუ როგორი რაღაც რუსოს პანერად თემა. შობიან. ეგონა ფაქტეური. აა, რასთან ასოცირდება პოლიტიკა შენთვის? რა აქტიურები და რასთან ასოცირდება შენთვის პოლიტიკა?